შინაგან საქმეთა მინისტრი ბრიუსელში ოფიციალურ შეხვედრებს მართავს ირაკლი ღარიბაშვილი კოლეგას ჟუელ მილკეს შეხვდა მათ ორმხრივი თანამშრომლობის საკითხები და სამომავლო გეგმები განიხილეს. მხარეებმა ასევე ისაუბრეს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროში უკანასკნელ პერიოდში განხორციელებული რეფორმების და ამიმართულებით დაგეგმილი სხვა ღონისძიებების შესახებ. ვიზების ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის განხორციელების პროგრესის შესახებ ინფორმაციის გაცვლის მიზნით მინისტრმა ასევე გამართა შეხვედრების საშინაო საქმეების საკითხებში ევროკომისარ სესილია მალსტრომსა და გაფართოებისა და სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში ევროკომისარ შტეფან ფულესთან. განხილული იყო საქართველოსა და ევროკავშირ შორის არსებული თანამშრომლობის ჩარჩოებით აღებული ვალდებულებების შესრულება და სამომავლო გეგმები. მინისტრმა ევროპელ კოლეგებს ასევე აცნობა, რომ ვიზების ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის შესრულების შესახებ ინფორმაციის გაცვლის მიზნით 6-7 ივნისს იგეგმება საერთაშორისო კონფერენცია თემაზე გზა ევროპული ინტეგრაციისკენ. სამართალდამცავი უწყებების როლი, რომელზეც მიწვეულნი არიან აღმოსავლეთ პარტნიორობის და ევროკავშირის წევრი ქვეყნების შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები. მინისტრი ასევე შეხვდა ნატოს გენერალური მდივნის პირველ მოადგილეს ალექსანდრე ვერშბოუს.